17 დღე. Ცხოვრება რუსული ოკუპაციის ქვეშ და ოკუპაციის შემდეგ. Украина зажурилася. Ევთან მდებარე განადგურებული დასახლებები, სადაც დღეში 1500 ნაღმს პოულობენ. ესეც ომის დანაშაულის ერთ-ერთი ადგილია, დამონბილია მშვიდობიანი მოსახლეობა. Კურიერი პროვარის სოფლებში შევიდა. Შეცვალა თუ არა საქართველოს მოქალაქეების განწყობები უკრაინის ომმა. Როგორ აფასებს საზოგადოება რუსულ აგრესიაზე საქართველოს ლიდერების საპასუხო ქმედებებს და რამდენ პროცენტს სურს რუსეთთან სავიზო რეჟიმი? Პარტიულ რეიტინგში უბრალოდ ჩანსის, რომ უმრავლესობა რესპონდენტების უბრალოდ არ ენდობა ასეთ გამოკითხვას. 80% დარს უჭერს ევროინტეგრაციის პროცესს. Როგორ შეიძლება, რომ იგივე რაოდენობა უკმაყოფილო იყოს იმითი, რაც ამ ასპარეზზე გვაქვს? Ახალი კვლევა. ქართული ოცნება 10 წლისაა, 10 წელი ხელისუფლებაში. სამშობლო საქართველო ყველაფერზე მაღლა, ყველანაირ ამბიციაზე მაღლა, რაც ჩადო საფუძველში ქართული ოცნების საფუძველში მისმა დაფუძნებელმა. Რა გააკეთა და რა ვერ გააკეთა? Როგორ აფასებს მართველი პარტია თავის თავს და რა ნიშანს უწერს იუბილარს ოპოზიცია? საქართველოს მთავარი პრობლემა და თავისთავად დღეს არის კორუფცია. Მიკერძოებული და კლანური სასამართლო. Ვაქვს ხელისუფლება, სასამართლო ხელისუფლება, რომელიც სრულად დამოუკიდებელია. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე. დღეს 21 აპრილია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. Мариуполис უკანასკნელი ბასტიონი ისევ დგას აზოვის ზღვაზე, მდებარე უკრაინის სიდიდით მესამე ქალაქზე მთელი დღეა სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდება. მოსკოვმა ჯერ განაცხადა, რომ აზოვსტალი დაეცა, შემდეგ გავრცელდა ცნობა, რომ პუტინმა შტურმის შეჩერების ბრძანება გასცა, მაგრამ ალყა დატოვა. დღის ბოლოს კი უკვე ზელენსკი აკეთებს განცხადებას, რომ არ გამორიცხავს ქალაქის სამხედრო გზით დაბრუნებას. გაურკვევლობაშია ბაიდენიც ვაშინგტონში ამბობენ, რომ მარიუპოლის დაცემის დადასტურებული ფაქტები პენტაგონს არ აქვს. Ამასობაში მარიუპოლის ალყაში მყოფი ადამიანები ისევ მწვანე კორიდორის გახსნის რიგში დგანან. მოსკოვი ყოველდღე იტყუება, რომ ჰუმანიტარულ გზას ხსნის, თუმცა ჯერ ვერავინ ნახა ქალაქიდან გაშვებული ერთი ბავშვიც კი. თუ არ ჩავთვლით რუსული პროპაგანდის მიერ დადგმულ სცენებს, აზოვი არნებდება სიცოცხლის რისკის ფასად, პოლკი ყოველდღე ახალ გმირობებს ჩადის. Პუშინ მათ რუსული ალყა გაარღვიეს და საზღვაო პორტის ტერიტორიაზე უიარაღოდ დარჩენილი უკრაინელი მებრძოლები დაახლოებით 500 კაცი აზოვსტალის ტერიტორიაზე შეიყვანეს. ეს ტერიტორია კი ახლა ისევ ბომბება. Мариуполис მიწისქვეშეთიდან ადამიანები დღესაც ვერ გამოვიდნენ. ომიდან მშვიდობამდე მათი გზა ჰუმანიტარულ კორიდორზე გადის, რომელიც 1000-მდე ქალის, ბავშვის, მოხუცისა და 500 დაჭრილისთვის ჯერ არსად ჩანს. მათთვის ახლა ყოველი წუთი გადამწყვეტია. 90-ის ნაცვლად საშიში ზონიდან მოქალაქეებმა მხოლოდ 4 ავტობუსით გამოაღწიეს. Ამ ქალებისა და ბავშვების არა, მაგრამ საკუთარი სამხედროების ზრუნვის მოტივით აზოვსტალზე შტურმი შეწყვიტა ვლადიმერ პუტინმა. თუმცა საკუთარ ხელქვეით უბრძანა, რომ ქარხანაზე ბლოკადა გააძლიეროს ისე, რომ იქ ბუზიც ვეღარ შეფრინდეს. აგრესორი ლიდერი პირობაზდებს, რომ აზოვის ბატალიონის წევრებს სიცოცხლე შეუნარჩუნებს, თუკი ისინი იარაღს დაყრიან და ქარხნის ტერიტორიას დატოვებენ. მედიაში პრეზიდენტისა და თავდაცვის მინისტრის შეხვედრის კადრები დილიდან გავრცელდა. ამჟამად ქალაქში ვითარება მშვიდია. ეს საშუალებას გვაძლევს დავიწყოთ წესრიგის დამყარება, მოსახლეობის დაბრუნება და მშვიდობიანი ცხოვრების ნორმალიზება. შემოთავაზებული შტურმი ინდუსტრიულ ზონებზე არამიზანშეწონილად მიმაჩნია. გიბრძანებთ, რომ გააუქმოთ. ეს არის შემთხვევა, როცა უნდა ვიფიქროთ. Ანუ ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში მით უმეტეს. ჩვენი ჯარისკაცების და ოფიცრების სიცოცხლის და ჯანმრთელობის შენარჩუნებაზე. დაბლოკეთ ეს სამრეწველო ზონა, ისე რომ ბუზმაც ვერ გაიფრინოს. პასუხმაც არ დააყოვნა. უძლეველი მებრძოლები არც იარაღის დაყრას აპირებენ და არც მშვიდობიან მოქალაქეებს ტოვებენ. აზოვის ბატალიონმა განცხადებაც გაავრცელა, რომ რთული ვითარების მიუხედავად მათ მაინც შეძლეს რუსული სამხედრო ტექნიკის განადგურება. აქედან 3 ტანკი, 2 ქვეითა საბრძოლო მანქანა და ჯავშან ტრანსპორტიორი. Мариуполში აგრესორი ლიდერის მიზნები ამ დრომდე მიუღწეველია. მერიყვება, რომ ის ქალაქში ვითარება უმძიმესია. ქუჩებიდან ცხედრებიც კი ქრება. ოკუპანტები ჩადენილი სისასტიკის კვალის დასაფარად მიცვალებულებს მასობრივად მარხავენ. რუს სამხედროებს ყველა გზა, რომელიც უსაფრთხო ადგილისკენ მიდის, გადაკეტილი აქვთ. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში პუტინის ნაბიჯი უკანდახევად უკვე შეფასდა. Зранку Путин. Путинის განცხადებები იმის შესახებ, რომ აზოვსტალს არ ჭირდება შტურმი, ნიშნავს, რომ რუსეთის ჯარები ფიზიკურად ვერ
ახერხებენ მისაღებას. წინააღმდეგ შემთხვევაში დიდ ზარალს განიცდიან. 80 ადამიანი უკვე უკრაინის კონტროლირება ტერიტორიაზეა გადმოყვანილი. პრობლემა კიდევ იმაშია, რომ რუსები ავტობუსებს ანადგურებენ, რომ მოქალაქეებმა ქალაქის დატოვება ვერ შეძლონ. გვინდა, რომ ერთი დღე ცეცხლი შეწყდეს, რომ ვაცნობოთ ქალაქის ნანგრევებში დამალულ მშვიდობიან მოქალაქეებს ევაკუაციის შესახებ. Tris alqashi moktseuli saporto khalaki shesadzloa molaparakabis datsqebis adgilat iktses. Greșurile se obret umagles politicur khemzvanelobas eseni arian David Arakhamia da Mikhailo Podolyaki, romlebit satsxademen rom zadarian chamovidnen Mariupolshi mosalaparakeblat. Chven mzadvat rom mesame kveqnis dakhmarebit khalak Mariupolidan chveni tsetsxelsasroli iaragit evakuatsia movaxtinot. Soplio liderebs dakhmarebas tkhovs Volodymyr Zelenskits, Ukrainis meekse prezidenti atsxadebs rom aritsis misi khalkhi misis kveshetshi kidev ramden khas gazlebs. Saubrobs khalakidan gauchinarebul adamianebzets. Დღეს უკრაინის არმიას არ შეუძლია მარიუპოლის გამბლოკვა. Რუსეთის ფედერაციის სამხედრო ტექნიკა 120 კილომეტრის რადიუსში ჩვენს ჯარებს გადაადგილების შესაძლებლობას არაძლევს. Საპორტო ქალაქი ნანგრევებად იქცა, აქ შენობების უმეტესობა განადგურებულია. Ეს კრემლის პროპაგანდისტების მიერ გავრცელებული კადრებია. Mariupolis მიწასთან გასასწორებლად მოსკოვმა საკუთარი გამოცდილი ჯალათიც გამოიძახა. Ავიაციის მეთაური უკრაინაში დაბადებული სერგეი კობილაში, რომელიც ქალაქს ბომბავს. Ოკუპანტი მშვიდობიან მოქალაქეებს 2008 წელს საქართველოში კლავდა. Ახლა მტრის ალყაში მოქცეული ადამიანების მთავარი სურვილია, რომ გადარჩნენ. Არავინ იცის, როდის გაიხსნება ჰუმანიტარული დერეფანი, რომელსაც ისინი ასე ელოდებიან. Kievis tanamgzauri khalaki da misi soplebi, romlebzec rusetma omis daqebis pirvel dges miitana saraketo ierishi. Provaris dasakhleba sadats dges kurieri shevida 2 tvis ganmavlobashi rusuli okupatsiis kvesh iqo. Tumtsa sitsotskhlis saptxe arts rusebis gasulis shemdeg aris gadavlili. Ukrainis dedakhalaktan debare prestizhuli gareubnebi darbeulia. Misi infrastruktura ganadgurebuli territoriaze mozdraoba ki jerat sakhipato. Gamnaghmoelebi ik dgeshi 1500-ze met nakhms povlob. Soreda aset territoriaze iqo shesuli dges kurieris gadamghebi jgupi. Raketo ierishi am mimartulebaze rusetma 4 dghis tsinats ganakhortsiela. Provari da misi mimdebare soplebi rusebma martis dasatsqishi aigres droebiti okupatsiis kvesh mqopebs qoveli tsuti axsot. Tskhriladnen qualafers sakhlebs avtomobilebs adamianebs. Ezebnen iaraghs aratarabnen humanitarul tvirs, tan zartsvavden tan matkhovrobnen. Dazianebulia titkmis qvela sakhli, natqviarebis shida otakhebsats etqoba. Rusebs zaglebits ki sardapebshi emalebodnen, visats daiqerden Ukrainis tavdatsvis zalebis pozitsiebis koordinatebs tkhov. Kurieris gadamghebi jgupi Kievtan mdebare danaghmuli territoriebidan chota khnis tsin gamovida Tamar Urushadze moguqoba ra kvali datoa ortvianma okupatsiam brovartan da rodis ikneba ik tskhovreba usaptkho. David Natia, Ucraina, როგორც ქვეყანა დღეს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე დანაღმულ ტერიტორიად ითვლება. Სამხედრო ექსპერტები ფიქრობენ, რომ მის სრულად გაწმენდა სავარაუდოდ რამდენიმე ათეული წელი დაჭირდება. Რაც შეეხება ბროვარს, დღეს ჩვენ ვიყავით ქალაქში, რომელიც რამდენიმე სოფელს აერთიანებს და რომელიც კიევის ოლქში, დედაქალაქიდან რამდენიმე ათეული კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. აქ განაღმითი სამუშაოები დღეს დაიწყო და უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება. Როგორც ადგილობრივი ხელისუფლება ამბობს, გაგრძელდება იმისთვის, რომ მოქალაქეები დაბრუნდნენ, მოქალაქეებმა შეძლონ ჩაურ რეჟიმში ცხოვრების გაგრძელება და საგაზაფხულო სამუშაოების წარმოება მინდვრებში. Მე ვიყავი რამდენიმე სოფელში, დაახლოებით 5 სოფელში და შემიძლია თამამად თქვა, რომ რუსული ოკუპაციის მძიმე შედეგები არის დაუსრულებელი. Ეს იყო შემაწუნებელი სანახაობა, იმიტომ რომ მიწასთან არის გასწორებული აბსოლუტურად ყველაფერი. Შენობები, სახლები, ადმინისტრაციული შენობები, ტექნიკა, მანქანები და ასე შემდეგ. Ერთ-ერთი სოფელი, ეს არის სოფელი ბერვიცა, სადაც ასევე ომის დანაშაულებით ჩაიდინეს რუსმა ოკუპანტებმა, მათ აქ ადამიანები მოკლეს და მათი ქონება გაანადგურეს. А мы нашу славную Украину развеселим. Რუსული არმიის ტყვეობა ბერვიცაში ყველაზე მეტად ქალებს გაუჭირდათ. Არასასურველ სტუმრებს, აგრესორებს, რამდენიმე კვირის განმავლობაში მათი სურვილის საწინააღმდეგოდ მასპინძლობდნენ. Იმალებოდნენ, მაგრამ რუსი სამხედროები თავშესაფრებში თავად აკითხავდნენ. ჩემ თვალწინ ორი ადამიანი მოკლეს, ეს იყო საშინელება. ერთს პირდაპირ გულში ესროლეს, ის ტრაქტორზე მუშაობდა, მეორეს თავში. ჩვენ ქალები ვიმალებოდით, გვეშინოდა, მაგრამ თვითონ მოვიდნენ, საჭმელს ფრთხოვდნენ.
Ia to costrile e eu vorim. Chenstualt în midio da apet kebebi, isrodnet ankebidan, ridnen bombeps, șemdec akmodiodnen da kutchovnen sajmels. Uri, arts chuem konda, magram kartofil suat levdit. Zarzaram robeze, zalzau proavint eri versiașina. Robisnațeli am heze, rusulit ankebis apet kebise de gadagmocita. Apet kebis salam, gadmogdo ezoși esmațivarit. Tangreuli sahlebi, damtoari mancanebi, ciamschreuli minebi, asegamoi coreba, ramdenime cu iriani rusului ocupației, șemdec berbița. Patara da sahleba keeftanahlos. Eseți omis dană șauli sărtăti adgilia, dar un bilem și dobiani mosahleoba, dar greulia maticoneba, apet kebulia mancanebi, dar ola perirasa sezoși hedaut. Cam odzeba, dați abulia, sishli samartli zrvata sakmeze. Adgilobruiebi sezoiebși, rusebis mirdata obuli sangrebi, nagmebi, džaușa tehnica, dar specialurat rusi džaris ca sebistui șekmnili sakobi ulupahla, omis dana șaule, Nișani, gadat gileba sașișia, gulis hops, rom teritoria danagmulia. Adgilze mușaoba dreidan daițgăs gam nagmulebma. Romara omi, ak ukrainele bi puris marțu astate saldmen. Horbilisna sotki ahla nagmulebia. Au petkebeli raketa bidak ideu bevri rusuli samhendro agresii skuali. Am teritoria ze ექვსი სოფელია, სამი მათგანი რუსი აგრესორების მიერ იყო ოკუპირებული, მტერმა აქ ნაღმები და აუფეთქებელი მოწყობილობები დატოვა. Რეგიონში ახლა პრიორიტეტი ტერიტორიების განაღმოა, რადგან აქ უნდა დაბრუნდნენ ჩვენი მოქალაქეები და ამ მიწებზე უნდა განაგრძონ მარცვლეულის მოყვანა. Risgan გათავისუფლებულ ბროვარში ადგილობრივები უკვე ბრუნდებიან, ზოგ საქაურობა არც დაუტოვებია. Გამნაღმველები მიწებს გაასუფთავებენ და უკრაინელები მარცვალს მაინც დათესავენ. Ეს ნაომარი მდელოკი გვიან გაზაფხულზე ისევ დაემსგავსება უკრაინის დროშის იდეას. ლურჯიცა და ყვითელი ბურის ხანა. Დრო რუსებისთვის ისევ არ მუშაობს, რაც უფრო იწელება გადამწყვეტი მთავარი ბრძოლა დონბასისთვის, მით უფრო მეტი იარაღი ჩადის დასავლეთიდან უკრაინაში. Რუსეთის გენერალური შტაბი ფაქტობრივად იმავე შეცდომებს იმეორებს, რომლებიც მან კიევის აღების მცდელობისას დაუშვა. ტაქტიკა რუსებს ერთი აქვთ, დიდი ცოცხალი ძალით გადაადგილება, რომელსაც უკრაინის არტილერია დღეს კიდევ უფრო კარგად ანადგურებს. ბლიცკრიგი ვერც დონბასზე შედგა. გავრცელებული ინფორმაციით, პუტინი ახლა სამხედრო ტექნიკას უფრო უფრთხილდება, ვიდრე რიგით ჯარისკაცებს. Mai შემდეგ, რაც ვერ შეძლეს უკრაინული არმიის თავდაცვის გარღვევა ლუგანსკის ოლქში, რუსმა ჯარისკაცებმა უკრაინელი სამხედრო ტყვეების დახვრეტის ბრძანება მიიღეს. დონბაში კი ქალაქებს, რომლებსაც ვერ იღებენ, უბრალოდ მიწასთან ასწორებენ. ბრძოლებში წაგებულები ახლა საკვები პროდუქტების საწყობებს ბომბავენ. Ამ წუთებში შეტაკებები გრძელდება იზიუმთან, ხარკოვის ოლქში, იბომბება მიკოლაევიც. Რუსულ არმიასთან ერთად დონბაში იბრძვის ეგრეთ წოდებული არაბული ლეგიონი. Საუბარია ლიბიიდან და სირიიდან ჩაყვანილ 500 დაქირავებულ მებრძოლზე. Მათი ნაწილი უკრაინულმა არმიამ უკვე გაანადგურა. Intensiuri ცეცხლის მიუხედავად, უკრაინის აღმოსავლეთ ფრონტზე რუსეთი წარმატებას ვერ აღწევს. Თავდაცვის სამინისტროს ცნობით, ოკუპანტების მთავარი სამიზნე ახლა რუბეჟნოეს და ნოვოდრუჟესკის მიმართულებებია. ბრძოლა ქუჩებშიც მიმდინარეობს, თუმცა ქალაქის ცენტრამდე მისვლას რუსული არმია ვერ ახერხებს და გზადაგზა სამშვიდობო ობიექტებს ანადგურებს. Დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე მტერი განაგრძობს ადგილობრივი მოსახლეობის ტერორს და ცდილობს საკუთარი ეგრეთ წოდებული წესრიგის დამყარებას. ორკები კვლავ აკონტროლებენ რუბეჟნოეს და პაპასნოეს ნაწილს, თუმცა ქალაქის სიღრმეში შესვლას ვერ ახერხებენ, რადგან დიდ წინააღმდეგობას უწევთ. გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ტყვეების დახვრეტას გეგმავენ მშვიდობიანი მოქალაქეების. ეს საშინელებაა. Იმედია შევთანხმდებით საადგო მოძავზე და ამ პერიოდს მაქსიმალურად გამოვიყენებთ მოსახლეობის ევაკუაციისთვის და ჰუმანიტარული დახმარების შემოსატანად. Არ წყდება ხარკოვის დაბომბვა, უტევენ როგორც უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქს, ისე ოლქის ტერიტორიას. ღამის სარაკეტო თავდასხმის შედეგად დაიწვა მრავალსართულიანი კორპუსი. მძიმედ დაშავდა 5 ადამიანი. მოწინააღმდეგე არ წყვეტს იერიში ჩვენს ტერიტორიაზე რეაქტიული ზალპური სისტემების გამოყენებით. ბუნებრივია სამიზნე კვლავ სამშვიდობო ობიექტებია. გთხოვთ თავი შეიკავოთ ქუჩაში გადაადგილებისგან. უსაფრთხო დღის არც ერთი მონაკვეთია. ჩვენ ვაგრძელებთ მათი პოზიციების განადგურებას. გავათავისუფლეთ რამდენიმე სოფელი. Sadat samjamat pozitsiebs vamagrebt. Ძიმე ვითარებაა ხერსონში. ოფიციალური კიევის ინფორმაციით, ქალაქში ადგილობრივების იძულებითი მობილიზება მიმდინარეობს. მოსახლეობას უკრაინელი ჯარისკაცების წინააღმდეგ ბრძოლას აიძულებენ. პარალელურად ოკუპანტები ემზადებიან ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის რეფერენდუმისთვის, რომლის ჩატარებაც 27 აპრილს იგეგმება. გენშტაბის ინფორმაციით, ყველას, ვინც ამ იდეას ეწინააღმდეგება, ადგილზე ხვრეტენ.
Ეს ომი ათწლეულების განმავლობაში გაგრძელდება, მათ უნდათ რომ ჩვენ უბრალოდ არ ვარსებობდეთ. ეს გაგრძელდება იქამდე, სანამ რუსეთში არ გამოჩნდება ლიდერი, რომელიც გადაწყვეტს ურთიერთობების ნორმალიზებას და უკრაინელებისგან მტრის ხაცს აღარ შექმნის. ერთი ადამიანი დაიღუპა, სამი კი მძიმედ დაიჭრა ნიკოლაევის დაბომბვის შედეგად. დაზიანდა საცხოვრებელი კორპუსი და ახლოს მდგომი ავტომობილები. უკრაინის გენშტაბის ცნობით ოკუპანტები ქალაქის აღებას ვერ ახერხებენ, რის გამოც მასზე საჰაერო იერიშების მიტანას მომდევნო დღეებშიც გეგმავენ. თავიდან ყველას გვეშინოდა კორონავირუსის, ნიღბებით დავდიოდით, ერთმანეთს დახვალების გამო ვუპირისპირდებოდით, თუმცა მომდევნო წელს ყველაფერი შეიცვალა. შევეჩვიეთ. ასეა ომის შემთხვევაშიც. დაბომბვის და ცეცხლის მიუხედავად ჩვენ ვერ შეგვაშინებთ. ცხოვრებას და ბრძოლას ვაგრძელებთ. ოკუპანტები კი მოროდიორობას აგრძელებენ. კიევის ოლქში უკრაინელმა სამხედროებმა ორი ოკუპანტი გაანეიტრალეს, რომლებიც მოპარული ავტომობილით ნაქურდალი ნივთების ტრანსპორტირებას ცდილობდნენ. ტანსაცმლის ტექნიკის და საიუველირო ნაწარმის გარდა მოპარულია ველოსიპედის საბურავები, სამზარეულოს ერთჯერადი ხელსახოცები და სპინერი. საღდგომოზავი არ იქნება, ასე უპასუხა მოსკოვმა გაეროს გენერალური მდივნის შეთავაზებას უდიდეს ქრისტიანულ დღესასწაულზე შეეწყვიტა მშვიდობიანი მოქალაქეების დაბომბვა. ზავის არჯერა არც ლონდონს, დიდი ბრიტანეთის პრემიერი აცხადებს, რომ რუსეთთან მოლაპარაკებები კრახისთვისაა განწირული. ბორის ჯონსონმა დღეს პუტინი ნიანგსაც კი შეადარა. კოლექტიურ დასავლეთს მხოლოდ ერთი გზა აქვს დარჩენილი, რაც შეიძლება მეტი შეიარაღება მიაწოდოს უკრაინას. პენტაგონმა უკვე გამოაქვეყნა ახალი სამხედრო დახმარების ჩამონათვალი, რომლის ღირებულება $800 მილიონია. 72 ჰაუბიცა მაშინ, როდესაც გასულ კვირებში კიევს ვაშინგტონმა მხოლოდ 18 გაუგზავნა. 144,000 საარტილერიო ჭურვი, კამიკაძე დრონის სახელი ცნობილი 121 უპილოტო საფრენი აპარატი, რომლებსაც მიზნის განადგურება 10 კილომეტრ შეუძლიათ. და ეს მხოლოდ ნაწილია. ამერიკული იარაღით უკრაინული არსენალი მაქსიმუმ 48 საათში უნდა შეივსოს. ამის შემდეგ კი უკრაინული არმიისგან ყველა კონტრშეტევას ელოდება. ვლადიმერ პუტინის სისხლიანი ომი და ბრუტალური ქმედებები, ასე აფასებს ამერიკის პრეზიდენტი უკრაინაში შექმნილ ვითარებას. სისხლის ხურისა და მშვიდობიანი ადამიანების ხოცვის შესაჩერებლად ამერიკა უკრაინას $800 მილიონის სამხედრო შეიარაღებას გაუგზავნის. ჩვენ დამატებით გამოვყოფთ $800 მილიონს, რათა გავზარდოთ უკრაინის შესაძლებლობა იბრძოლოს აღმოსავლეთში, დონბასის რეგიონში. ეს პაკეტი მოიცავს მძიმე საარტილერიო იარაღებს, 144,000 საბრძოლო მასალას, ტაქტიკურ დრონებს. გასულ ორ თვეში ჩვენ გავგზავნეთ რეკორდული სისწრაფით იარაღები და აღჭურვილობა უკრაინაში. გავგზავნეთ 1000 ჯავშან საწინააღმდეგო ანტისარაკეტო აღჭურვილობა, ვერტმფრენები, დრონები, ყუმბარმტყორცნები, ტყვიამფრქვევები. მხოლოდ შეერთებულმა შტატებმა უკრაინას მიაწოდა 10 ჯავშან ტექნიკა თითო რუსული ტანკის წინააღმდეგ. დღეს შეერთებული შტატები აცხადებს დამატებით $500 მილიონის მიწოდებას უკრაინის მთავრობის ეკონომიკური დახმარებისთვის. ვაცხადებ, რომ შეერთებული შტატები აკრძალავს რუსეთთან აფილირებულ გემებს ჩვენ სპორტებში. კიევში ჩავიდნენ დღეს ესპანეთისა და დანიის პრემიერ-მინისტრები. მათ რუსეთის არმიის ნამოქმედარი საკუთარი თვალით ბოროდიანკა შეიხილეს. პედრო სანჩესმა და მეტე ფრედერიქსენმა უკრაინისადმი მხარდაჭერის გზავნილები ვოლოდიმირ ზელენსკისთან შეხვედრის დროსაც გააჟღერეს. ჩვენ დავამტკიცეთ 31 მილიონის ევროს ჰუმანიტარული პაკეტი, რაც ყველაზე დიდი დახმარების პაკეტია, რაც კი ესპანეთს აქამდე გაუწია ერთი ქვეყნისთვის. ახალი სამხედრო აღჭურვილობა გზაშია. ესპანეთის საზღვაო ფლოტის გემი დღეს გავიდა პორტიდან 200 ტონა თანამედროვე საბრძოლო მასალით. ვინდარაშია ჩერებს პუტინის რეჟიმს. მსოფლიო ლიდერები ამდრომდე არ გამორიცხავენ დიპლომატიის გზას, მაგრამ რამდენად დარჩა შექმნილ ვითარებაში სივრცე მოლაპარაკების გასაგრძელებლად. თურქეთის სურვილია შეხვედრა ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის კვლავ თურქეთში გაიმართოს, თუმცა მევლუთ ჩავუშოღლუს თქმით, ნატოს წევრ ქვეყნებს საომარი მოქმედებების შეწყვეტა არ სურთ. ნატოში არიან ქვეყნები, რომელთაც უკრაინის ომის გაგრძელება სურთ. ისინი ომის გაგრძელებაში რუსეთის დასუსტების საშუალებებს ხედავენ. მათ უკრაინაში არსებული მდგომარეობა დიდად არაინტერესებთ. შექმნილ ვითარებაში მოლაპარაკების შანსი ნაკლებად სავარაუდოა დიდი ბრიტანეთის პრემიერისთვის. ბორის ჯონსონმა რუსეთი და ვლადიმერ პუტინი ნიანგში ადარა. სულია დაინახო, როგორ შეუძლიათ უკრაინელებს პუტინთან მოლაპარაკებების გამართვა ახლა, კეთილს ინდისირების აშკარა არარსებობის გათვალისწინებით. პუტინის სტრატეგია მდგომარეობს იმაში, რომ სცადოს უკრაინის, რაც შეიძლება დიდი ნაწილი შთანთქმა, დაპყრობა და შესაძლოა აწარმოს რაიმე სახის მოლაპარაკებები ძალის პოზიციიდან. როგორ შეიძლება ნიანგთან მოლაპარაკება, როდესაც მას შენი ფეხები ყბებში აქვს? ეს ის სირთულეა, რასაც უკრაინელები აწყდებიან.
საომარი მოქმედებების შესაჩერებლად საერთაშორისო საზოგადოება რუსეთზე ენერგოდამოკიდებულების შესუსტებას ცდილობს. Მაგალითად, ავსტრიამ რუსეთიდან ნავთობის მიღება შეწყვიტა. Რუსული ნავთობის იმპორტს შეწყვეტს წლის ბოლომდე გერმანიაც. Საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. Დიახ, გერმანიაც სრულად უარს ეთქვეს რუსულ ენერგოიმპორტზე. Ზაფხულისთვის ორმაგად შევამცირებთ, წლის ბოლოსთვის კი ნულამდე დავიყვანთ. Საერთაშორისო პარტნიორებს სულ უფრო უკეთესმით, რა და როდის ჭირდება უკრაინას რუსი ოკუპანტებისგან თავის დასაცავად. Ეს სიტყვები უკრაინის პრეზიდენტს ეკუთვნის. ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით, მთელმა ცივილიზებულმა სამყარომ რუსეთი ოფიციალურად უნდა აღიაროს ტერორის სახელმწიფოდ. Რუსეთი ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფოდ უნდა იქნას აღიარებული, რუსეთის შეიარაღებული ძალები კი ტერორისტულ ორგანიზაციად. ევროკავშირში სანქციების მეექვსე პაკეტზე მუშაობა მიმდინარეობს. Მუშაობა იმაზე, რომ რუსეთის სამხედრო მანქანისა და მთლიანად რუსეთის სახელმწიფოსთვის ის ნამდვილად კივნეული იყოს. Ვიდრე საერთაშორისო საზოგადოება უკრაინის პრეზიდენტის ამ მიმართვაზე დაიწყებს მსჯელობას, ლატვიისა და ესტონეთის პარლამენტებმა ოფიციალურად აღიარეს, რომ რუსეთმა უკრაინაში გენოციდი განახორციელა. Ორი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოების განცხადებაში გამოხატულია მხარდაჭერა დემოკრატიული ქვეყნების ინიციატივის მიმართ. გაერთიანონ ძალები უკრაინაში ჩადენილი რუსული სამხედრო დანაშაულების მტკიცებულებების შეგროვებასა და გამოძიებასთან დაკავშირებით. Რამდენად საშიშია ახალი ბალისტიკური რაკეტა, რომელიც გუშინ რუსეთმა გამოსცადა. ყოველ შემთხვევაში ირწმუნება, რომ გამოსცადა. ეჭვი არავის ეპარება, რომ სატანა ორად წოდებული რაკეტის დემონსტრება მოსკოვმა ნატოს შესაშინებლად მოახდინა, თუმცა არც ალიანს და არც ვაშინგტონს შეშფოთება არ ეტყობათ. პენტაგონმა გუშინვე განაცხადა, რომ ეს გეგმიური გამოცდა იყო. Sarmatis gamosti shemdeg Vladimir Putins egona rom sheertebuli shtatebi Ukrainis samkhedro mkhardacheras shetsqeta da rogorts tavad ganatsxeda orjer dapikrteboda tumtsa tetrma sakhma krams imedi gautsrova. Washingtoni akhal balistiku raketas saptkhedats ki araghikvams da Ukrainas damatebit sheyaragebas atsudis. Kremli tulis rom 200 toniani kontinentashorisi raketa uanalogoa da mas msoplioshi vertserti antisaraketo sistema ver chamoakdebs. Tumtsa ase ar fikroben dasavleli analitikosebi romlebits amboben rom balistikurma iaragma romelis rusets sheyaragebas რაღებაშიც კი არ მიუღია, თავისი უანალოგობა ჯერ პოლიგონზე უნდა დაამტკიცოს. Დაშვერხოვნი главнокомандующий. ბატონო მთავარ სარდალო, ჩვენ დავასრულეთ სარმატის სარაკეტო სისტემის მომზადება არხანგელსკის ოლქის პირველ სამთავრობო საცდელ კოსმოდრომზე პირველი საფრენოსნო გამოცდის ჩასატარებლად. Ракетного комплекса Сармат. Патаки чайбара და სანახაობისთვის მოემზადა. Ракетის აფრენის შემდეგ თავდაჯერებული გამომეტყველებით და მუქარისტონით, ისე რომ რუსული საზოგადოებისთვის სიამაყის და ძლევამოსილების განცდა მიენიჭებინა, ის სათქმელი თქვა, რისთვისაც მთელი ეს ძვირადღირებული სანახაობა მოეწყო. Новый комплекс ახალ სისტემას უმაღლესი ტაქტიკურ ტექნიკური მახასიათებელი აქვს და მას ყველანაირი რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის დაძლევა შეუძლია. მისი ეკვივალენტი მსოფლიოში დიდი ხნის განმავლობაში არ იარსებებს. ეს მართლაც უნიკალური იარაღი ჩვენი შეიარაღებული ძალების სამხედრო პოტენციალს გააძლიერებს, უზრუნველყოფს რუსეთის დაცვას გარე საფრთხისგან და ყველას აიძულებს კარგად დაფიქრდეს, სანამ ჩვენს ქვეყანას აგრესიული რიტორიკით დაემუქრება. შიდა აუდიტორიისთვის გათვლილი გზავნილი, რომ რუსეთს ახალი უძლიერესი რაკეტა აქვს და თუ დასავლეთში კარგად არ მოიქცევიან პუტინი ბირთვული რაკეტის გამშვებ ღილაკსთით დააჭერს, პენტაგონისთვის და თეთრი სახლისთვის სიახლე არ ყოფილა და არც განსაკუთრებით აღელვებულა. მეტიც, როგორც განმარტეს, სარმატის რაკეტის საცდელი გაშვება წინასწარ შეთანხმებული იყო. ამასთან ეს პირველად არ მომხდარა და რაკეტა გასულ წლებშიც გამოიცადა. რუსეთის მიერ განხორციელებულ სარაკეტო გამოცდას საფრთხე და არ მივიჩნევთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და მისი მოკავშირეებისთვის. მისი ჩატარება წინასწარ შეთანხმებული იყო სტრატეგიული შეიარაღების შეზღუდვის შეთანხმების ფარგლებში. ეს რუსეთის უკრაინაში შეჭრის წინააღმდეგ ჩვენს მიდგომებზე ზეგავლენას არ მოახდენს. ძველი გამოთქმა რო იყო, რომ საბჭოთა ავანტყოფი ყველაზე ჯანმრთელი ავანტყოფია მსოფლიოში, აი ესე იქნება, რომ ეს რაკეტა ყველაზე ბირთვული რაკეტაა მსოფლიოში, რომელიც სიმართლესთან ცოტა ნაკლებად ახლოს არ არის. კონტინენტთა შორის რაკეტის გამოცდა, რომ პუტინის მხრიდან ძალის დემონსტრირების ახალი მცდელობა იყო, ეს კარგად ესმით ქართველ სპეციალისტებს. გენერალი ვახტან კაპანაძე ამის მიზეზებს განმარტავს. აქვე ბირთული იარაღის გამოყენების რისკებს გამორიცხავს. ამ შემთხვევაში მე ვხედავ, რომ ეს არის ცხამაისი მოდის, რაღაცაში ხომ აი წარმატება უნდა იყოს, არა? ამით საფრთხე არ მგონია, რომ გაიზარდოს.
უბრალოდ არის გამართლებელი რომ ჩვენ ეს გაგვაჩნია. ვირთული ძალთა ბალანსი რომ პუტინის მიერ სარმატის რეალურად გამოყენებას გამორიცხავს ეს დასავლეთშიც კარგად ესმით, აღმოსავლეთშიც და ნაწილობრივ რუსეთშიც, თუმცა ფაქტია რომ თავის მხრივ ეს სისტემა ძლიერი და საშიში იარაღია. Sarmati, იგივე სატანა ორი საბჭოთა პერიოდში უკრაინის ტერიტორიაზე წარმოებული ვოევოდას სისტემის გაუმჯობესებული ვარიანტია. ვოევოდა, რომელსაც სატანა ერთს უწოდებენ, ასევე რუსეთის შეიარაღებაშია. ორივე მათგანი დაახლოებით 18,000 კილომეტრის მანძილს ფარავს და ერთი და იგივე მიზნით შეიქმნა, რომ ბირთვული ომის შემთხვევაში შტატებს მიწვდეს. აქვს ორი სახეობის კობინი, ერთი მონობლოკური 8 მეგატონიანი. Anu ერთი ერთი მუხტი არის და აქვს ასევე განცალკევებადი საბრძოლო ნაწილი 10 ცალკეული ქობინით, რომლიდანაც თითოეული არის 750 კილოტონა. ფაქტობრივად ესეთი დიდი ზომის მეგაპოლისის განადგურება შეუძლია ამ რაკეტას. სარმატის გამოცდის შემდეგ პუტინმა სიამაყით განაცხადა, რომ მის წინააღმდეგ ეფექტური რაკეტსაწინააღმდეგო სისტემა არ არსებობს, თუმცა ეს სრული სიმართლე არ არის. რაკეტის განეიტრალება რთულია, თუმცა არაშეუძლებელი. მაგალითად, ამერიკის შეიარაღებაში სწორედ ამ ტიპის საფრთხეების საპასუხოდ რამდენიმე სისტემა არსებობს. მაგალითად, ტაადი, რომლის გაშვება ხმელეთიდან ხდება, და SM-3 სტანდარტის რაკეტები, რომლის გასროლა საზღვაო ხომალდებიდან IGC სისტემით არის შესაძლებელი. Რუსთავერის ეთერს კურიერის დასრულებისთანავე ტრადიციულად კურიერი პიესი განაგრძობს ბუნებრივია გადაცემა ისე უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებს და ეთმობა უფრო დეტალურად თუ რა თემებზე იქნება საუბარი პიესში ჩვენი კოლეგა ავთო გვასალია ისაუბრებს ავთო საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ავთო. საღამშვიდობისა. რა ხდება მარიუპოლში ვინ არის გენერალი რომელიც საპორტო ქალაქს ბომბავს? რა დაავალა ვლადიმერ პუტინმა რუსეთის თავდაცვის მინისტრს და რა ხდება ფრონტის ხაზზე? ასევე რა შეიარაღებას მიიღებს დამატებით უკრაინა ამერიკისგან? დღეს ასევე ჩვენ ვისაუბრებთ რუსეთის თავდაცვის მინისტრის ახალ ბრძანებაზე. ტრადიციულად გვექნება პირდაპირი ჩართვა კიევიდან. მოკლედ ვისაუბრებთ უკრაინაში და უკრაინის გარშემო ბოლო 24 საათში განვითარებულ ყველა მნიშვნელოვან ამბავზე. Მადლობა ავთო, დაელოდეთ კურიერი პიესი ზუსტად 10 საათზე დაიწყება. Ucrainași rusului agresii șemcure, Sakartvelo, Europului da Euroatlanticului integrații serdguli rceba, amastan mokalakebis umetesoba, ukmaqopilua Sakartveloze Rusetis gavlenis zrdit. Sazgadobruvi azris Morigi Kuleva dges India im gamoakveqna. Ucrainași omas Sakartveloshi kide upro gaadzliera ganqoba rom Ruseti mezobeli kveqnebistvis sapthxes tsarmoadgens. Zalian chota is vins pikrops rom Ruset Ucrainis omshi brali Kievs miuzghvis da zalian bevria vins Rusettan savizo rejimis gamkatsrebas emkhroba. Საქართველო არ არის გამონაკლისი, ისევე როგორც დანარჩენ მსოფლიოში. ჩვენს ქვეყანაშიც დღეს უკრაინის მთავრობა უკიდურესად პოპულარულია, თუმცა უკრაინის ომზე საქართველოს პირველი პირევი საპასუხო ქმედებებსაც გამოკითხულთა უმეტესობა დადებითად აფასებს. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევიდან: გამოკითხულთა უმეტესობა თვლის, რომ უკრაინის ომის ფონზე საფრთხე საქართველოსთვისაც გაიზარდა. Ucrainași Rusetis samkhedro agresiis daatsqebis shemdeg NDI sakartveloshi chatarebul pirvel sotsiologiur kvlevas akveqnebs. Gamokitkhulta umravlesoba pikrobs rom samkhedro agresiashi damnashave Rusetis federatsia. Regionshi mimdinare omma ki kveqnis usaptqoebis gamotsovebi kidev upro gazarda. Mosakhleoba mtavar saptqet klav mezobel okupant sakhelmtsipo sasakhelebs. Visi bralia Ucrainashi omi. Ruseti 67%, Putini 11%, Amerikis Shertebuli Shtatebi 9%, Ucraina 5%. Regionshi mimdinare omis paralelurad NDI krizisis dros Sakartvelos khelisuflebis gadatsqvetilebebis akhmitats dainteresda. Კვლევის თანახმად გაზრდილია პრემიერ-მინისტრისა და პრეზიდენტის საქმიანობის პოზიტიური რეიტინგი. მოქალაქეების დიდი ნაწილი ეთანხმება, რომ საქართველო რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს არ შეუერთდა. გაზრდილია იმ პირთა რიცხვი, ვინც ეკონომიკური ბაზრის რუსეთზე ნაკლებად დამოკიდებულებას უჭერს მხარს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება არ შეუერთდეს გლობალურ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. მისაღებია 49%, მიუღებელია 37%. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ მომზადებული დოკუმენტი ბოლოთვეების განმავლობაში ევროატლანტიკური სტრუქტურების მიმართ გაზრდილ ნდობასაც ასახავს. სოციოლოგიური გამოკითხვის თანახმად, მოქალაქეთა უმრავლესობა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და უსაფრთხოების მთავარ შესაძლებლობად ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციას მიიჩნევს. მისაღებია თუ არა მთავრობის გაცხადებული მიზანი საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. მისაღებია 82%, მიუღებელია 9%.
NDI isculeva partiul rating epsat smoițaus. Bolo monace me bistanahmat, sakartoloși, hvelaze magalim, hardacera, kulau kartul ocnebasaus. Meoriat gilzia, tumca șemci rebulia naționalului mozraobis, procentul imaciuenebeli, radșe eheba schoaparti eps, mati electorati, ert procent țarsteba. Romeli partiat gast kventan hvelaze ahlos. Cartulii oțineba, 82%, naționaluri mozdraoba, 7%, schua partiebi, 6%, arțerti partia, arvici, uari pasuxe, sam 84%. Sociologii urgamogit, hua sara erdgoroni, șefa sebe bimo hua politicul spectrși. Opoziții iznațili, culevis relevantul robas, kitwis nișnis cu eșahenevs. Mostund mokalake e bizganț obebi, euroatlanticului structură bismimar tumța, partiul rating e psara ghiareben. Sakartvelo, gadaikce, poliții ursahem se pățuade ca da mine psakutari azris da pixire pa ucirt, imitor oesare matuis, saptrișem solim, imitumete se ucirt, psakutari azris da pixire pa telefonit, da e sihosat telefonul culeva, amito isrom concretul partie ps, opozițiului partie bismimar taraukt, ese camuhatuli, titi, ghia, harta ce are absolut urat ca să gebi, măcram, esculevatski, a ce nepsrum, musahle bi samo za trameti od 80%, har sa harucers kartul ocne. Partiul rating și vreo șansi strom, urale suba. Respondente de bisprot, are indu vasat ca mochit. Sancțiile psihic, că zalier tuli sa kitria. Ai censki aluci zustat, ma ce deputate, ma zustat, rogori procedure bi, ab staro basat scobili, rom, arda ușot, magalitat, rusel bisprot, sancțiile bis scodi sa luat, cenii curnis ca mochit. Beuri kitua, ras se uvertit zustat aruci, ras ase uvertit zustat aruci, da. Am pierdut și gamuk, i-a trebuit să atare, bă, megonit, s-a dat usnauri. NDI isculă visando, bă, sculau, ečkuie șahene, smartwell, gundi, cartul ocnevași, picrobenrom, rogor sparti ulise, heli suplebi sakmiano vis ratingi, moțemul ricuebze, gacile bit magalia. 80% საზოგადოებისა მხარს უჭერს ევროინტეგრაციის პროცესებს და საერთოდ ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესებს. Აი, როგორი ლოგიკიდან გამომდინარეობს NDI, როცა ამბობს, რომ უკმაყოფილოა 80% უკმაყოფილია ამ მიმართულების, რომელიც ხელისუფლებას გააჩნია, როგორ შეიძლება, რომ იგივე რაოდენობა უკმაყოფილო იყოს იმითი, რაც რეალურად ამ ასპარეზზე გვაქვს. Ჩვენ არაერთხელ ვნახეთ წინა საარჩევნოთ, მათ შორის ამ ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევები, რომელიც იყო აბსოლუტურად აცდენაში საარჩევნო შედეგებთან. Თუმცა აი ამ არაობიექტურ კვლევებშიც კი ვერ მალავენ იმას, რომ მინიმუმ სამჯერ მეტი გვაქვს მინიმუმ ვიდრე რადიკალურ ოპოზიციას ჯამში აღებულს. Ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა თებერვალ მარტში ქვეყნის მასშტაბით 2000-ზე მეტი მოქალაქე გამოკითხა. Სოციოლოგიური კვლევის ცდომილების მაჩვენებელი 2%-ია. Სამწლიანი იძულებითი ტყვეობის დასასრული მხოლოდ 5 დღით 2019 წლის შემდეგ პირულად ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმმა ახალგორის მაცხოვრებლებს ოჯახის წევრებისა და საფლავების მონახულების უფლება მისცა. გახსნილია სამი ეგრეთ წოდებული გადასასვლელი მათ შორის პერევის მხრიდან. ერთი შეხედვით თითქოს და ჰუმანიტარულ ჟეს ანატოლი ბიბილოვმა შეზღუდვებიც მიაყოლა. Ახალგორს ადგილობრივი ქართველები ვერ დატოვებენ სპეციალური საშუალების გარეშე. Მოსახლეობას ტერიტორიიდან არც მანქანებით გასვლის საშუალება აქვს. Სამი წლის განმავლობაში მავთულ ხვართებს მიღმა დარჩენილი ახალგორელებისთვის ეგრეთ წოდებული საზღვარი მხოლოდ განსაკუთრებული შემთხვევებისთვის იხსნებოდა, ძირითადად მომაკვდავი პაციენტებისთვის. გავრცელებული ინფორმაციით საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილებაზე ეგრეთ წოდებულ არჩევნებს უკავშირდება. Ახალგორში ჩაკეტილმა ადამიანებმა ანატოლი ბიბილოს პასუხი 10 აპრილს გასცეს, რის შედეგადაც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მეორე ტური გახდა საჭირო. ანტოლი ბიბილოვის კონკურენტმა ალან გაგლოევმა ახალგორში დე ფაქტო პრეზიდენტზე 4ჯერ მეტი ხმა მიიღო. სამი წელი არ მინახავს სადაკეტილი იყო ტყვეობაში ხავდა. ზურაბ ჯანმელიშვილი კურიერ საკუთარ მშობელზე ესაუბრება. დედაზე, რომელიც ახალგორიდან გამოსვლა საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილების გამო სამი წლის განმავლობაში ვერ ახერხებდა. შუმა მოხუცი დედა ოკუპირებული ტერიტორიიდან 2019 წლის შემდეგ დღეს პირველივე შესაძლებლობისთანავე გამოიყვანა. არა, აღარ გაუშვები, იმიტომ რომ თვითონ ასაკოვანიც არის უკვე. ხო დედა, ისე დაკეტეს პირველად, რომ ვერ მოასწარი გამოყვანა და დარჩა იქ, იქით მხარესთან. Ихла агарда бру. Ара, ра тхма унда ахар. Жеми ოფლისაცა ჩაიყარა, ჯემი ჯანისაცა დაიღალა, მენანება რო იმათ როგორ და. მანამ ცოცხალი ვარ და რომ მოკვდები ხო ვეღარ გავიგე შვილო რა იქნება.
Am mohuci calis, Tariko Janmelishvilis mskavsat, bevrs ojakhs sakartvelos kontrolireba territoriaze khavs, tumtsa sakutari mitsis datoeba qvelas uchirs. Qvela shvilebi, shvilishvilebi aket aria. Da, darchenas kho arapirebt, tu apirebt se ukan da. Ara, us ukan vapireb. Shesulas, autsileblat. Ik marto tskhovrobt. Ki. Evropoli Convenției garantirebuli, gadaadgilebis tavisupleba qvela akhavgorels ertnaira cheezguda. Saokupatsio rejimis ukanono gadaatsqvetileba mokupirebul mitsaze darchenilebi. Sakutar ojakhis tsevrebsa da akhlobleps tslebit daashora. Garande ikhani apirem fakt darchenas. Shevkhedo, gomaroba rogor ikneba. Sheidzeba ro darchet da aga gadaqvide. Sheidzeba, ega sheidzeba. Shulebi qavt aket tken? Shulebi ikavqav da shulishulebi, 16 shulishuli qav. Ახალგორის მოსახლეობისთვის თითქმის სამწლიანი იზოლაცია დასრულებულია, თუმცა ესეც დროებითია. პირველად 2019 წლის შემდეგ საოკუპაციო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვარი მხოლოდ 5 დღით გახსნა. Საოკუპაციო რეჟიმმა საღდგომო დღესასწაულისთვის გზა გახსნა, თუმცა მხოლოდ მათთვის, ვისაც დე-ფაქტო ხელისუფლების გაცემული პასპორტი აქვს. საქართველოს ტერიტორიებს დაპატრონებულმა აგრესორმა ხალხის ეგრეთ წოდებულ გამშვე პუნქტზე გასვლის წესები გახსნიდან პირველივე დღეს რამდენჯერმე შეცვალა. აქამდე გავრცელებული იყო ინფორმაცია და გარკვეული ნაწილი მოსახლეობისა გადაუშვებს პროპუსკებითაც, მაგრამ ეხლა შეცვალეს და მხოლოდ პასპორტებით ხდება გადაადგილება. სამი წლის განმავლობაში გაიხსნა მხოლოდ 5 დღით, თუმცა კვლავ გაურკვეველია, როდემდე დატოვებს ჩაკეტილს საოკუპაციო რეჟიმი ახალგორთან დამაკავშირებელ და რეგიონისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის ერთადერთ გზას. Ცოტა ხნის წინ დასრულდა ოფიციალური შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტსა და ამერიკელ სენატორებს შორის. ამერიკელმა სტუმრებმა სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრამდე ვიზიტის შესახებ ქართულ მედიასთან ისაუბრეს, მათ შორის უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებსა და იმ გავლენებზე, რომლებსაც ომის შავი ზღვის აუზის ქვეყნებზე ახდენს. სტუმრებმა ასევე ისაუბრეს, თუ რას უნდა ელოდოს თბილისი ივნისში დაგეგმილი ნატოს სამიტიდან. გავლენიანმა ამერიკელმა სტუმრებმა საქართველოში რუსული აგრესია კიდევ ერთხელ დაგმეს და დაადასტურეს, რომ რუსული ოკუპაციის დასასრულებლად დასავლეთმა უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯი უნდა გადადგას. დღეს მსოფლიო უსაფრთხოება და მშვიდობა უპრეცედენტო გამოწვევების წინაშეა. დღეს უკრაინა არამხოლოდ საკუთარი სუვერენიტეტისა და თავისუფლებისთვის იბრძვის რუსეთის ტოტალურ აგრესიის წინააღმდეგ, არამედ ის ასევე ჩვენი და მთელ ევროპის თავისუფლებისა და მშვიდობისთვის იბრძვის. უკრაინა ამ ბრძოლაში მარტო არ არის. საქართველოს კარგად ესმის, თუ რას ნიშნავს ომი, ოკუპაცია და თავისუფლებისთვის ბრძოლა. ესმის სოლიდარობის ფასი, მინდა აქ და თქვენი თანდასწრებით გამოუცხადო უკრაინელ ხალხს საქართველოს კიდევ ერთხელ სრული თანადგომა. დიდი მადლობა. Madlobă rom ucrainism mkhardasajer ganchadebas aketebt da gairoshi kenchis khrashi miiget monatsileoba. Dges qvelaze mnishnolovania saerto sakme vaketot. Asebe madloba im progressisatvis rats miqtseulia tkens kveqanashi 1992 tslidan. Konfliktebisa da gare saptkhebis miukhedavat. Imedi gvaqs rom Evrokavshiri male mogesalmebat da migiqebt. Tkven miznobrivat chamovedit ak, imitom rom sakartvelo mnishnolovani kveqana regionshi. Da vkhedavt rom kveqana kritikulat mnishnolovan nabijebs dgams. Ara marto region არამედ მსოფლიო არენაზე. Მადლობა ლიდერობისთვის, მეგობრობისთვის და პარტნიორობისთვის. Ucrainași მიმდინარე ომი რეგიონში არსებული უსაფრთხოება, ასევე საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორული ურთიერთობების გამყარება იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და შეერთებული შტატების ელჩის შეხვედრის მთავარი საკითხები. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო მტკიცედ დგას საერთაშორისო თანამეგობრობის გვერდით და აგრძელებს უკრაინის პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას როგორც ორმხრივ, ასევე მრავალმხრივ ფორმატებში. პრემიერი ასევე აცხადებს, რომ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობებს საომარი მოქმედებების დროს არ შეუჩერებიათ მუშაობა კიევში, ოდესა სასადა ლვოვში. დღეს ირაკლი ღარიბაშვილს დიპლომატების დღე ჰქონდა, დღესვე პრემიერ-მინისტრი გერმანიის ელჩსაც შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით შეხვედრისას განიხილეს საქართველოს მიერ ევროკავშირის წევრობაზე გაკეთებული ოფიციალური განაცხადი და ქვეყნებს შორის ურთიერთობები. მთავრობის მეთაური აცხადებს, რომ ევროკომისიის მიერ საქართველოსთვის კითხვის გადმოცემა ევროკავშირთან ურთიერთობაში ახალი ეტაპია, რაც ქვეყანას დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს. დღესვე საუბარი შეხო უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებსაც.
ათი წელი ხელისუფლებაში და არჩევნებში ცხრაჯერ მოპოვებული გამარჯვება კიდევ რითი დაამახსოვრა ქართულმა უცნებმა თავის საზოგადოებას. მართველი გუნდი ბევრ მიღწევაზე საუბრობს, მთავარი კი ადამიანის უფლებების დაცვას უკავშირდება. უცნობა საკუთარი დამსახურებების ნუსხაში თვლის ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლასა და ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანას. შეცდომებზე პარტიას საკმაოდ ვრცელ განცხადებებში დღეს მხოლოდ ერთი ციტატა იყო. მართველი გუნდისგან განცხადებით შეცდომებზე, რომელიც ქართულმა უცნებმა დაუშვა, საუბრობს ოპოზიცია. ოპონენტები ხელისუფლებას 10 წლის იუბილეზე დაბალ ნიშანს უწერენ. მინარის მომხრე დაფუძნდეს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. ამ გადაწყვეტილების მიღებიდან დღეს 10 წელი შესრულდა. 2012 წლის 21 აპრილს გამართულ ყრილობაზე მონაწილეებმა ახალი პოლიტიკური პარტიის დაფუძნებას დაუჭირეს მხარი. სწორედ ამ დღიდან ჩაება ქართული ოცნება სრულფასოვნად პოლიტიკურ ცხოვრებაში. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ 10 წლის განმავლობაში მთავარი საზოგადოების ნდობაა, რომელიც ამ წლების განმავლობაში 9 ჯერ მოიპოვეს. საგარეო პოლიტიკა, ევროპული პერსპექტივა, ჯანდაცვა, განათლება, ეკონომიკა. ესი მიმართულებების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც პარტიაში პრიორიტეტებად ასახელებენ, თუმცა მთავარ მიღწევად 10 წლის წინაც და ახლაც ადამიანის უფლებებს მიიჩნევენ. თავარი არის დღეს ადამიანი, მისი ღირსება, მისი უფლებები და მეორე სამშობლოს მსახურება. ეს ორი რამ არის, რაც ჩადო საფუძველში, ქართული ოცნების საფუძველში მისმა დაფუძნებელმა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და რასაც ემსახურება დღემდე ეს პარტია. თუ კი წელიწადში 700-800 საქმე მიდიოდა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, გასულ წელს 60 საქმე წავიდა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. 12-ჯერ შემცირდა ციხეებში ადამიანების სიკვდილიანობა და 2-ნახევარჯერ შემცირდა პატიმრების რაოდენობა. 10-ჯერ გაიზარდა გამომართლებელი განაჩენების რაოდენობა სასამართლოებში. ეს არის რეალური ცვლილება და ხალხი არის თავისუფალი. შექმნიდან 10 წლის თავზე გუნდის მიღწევებსა და გამოწვევებზე დღეს პარტიამ ვრცელი განცხადება გაავრცელა. სახელისუფლებო გუნდში 2012 წელს ქართულ პოლიტიკაში ახალი ძალის შემოსვლას გარდამტეხი უწოდეს. ქართულ ოცნებაში კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის, რის გამოც ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკაში მოსვლა და საკუთარი პარტიის დაფუძნება გადაწყვიტა. ავტორიტარული რეჟიმის მიერ ფეხქვეშ იყო გათელილი დემოკრატია და ადამიანის უფლებები. ადამიანების ღირსებისა და სიცოცხლის ხელყოფა, წამება და არაადამიანური მოპყრობა ყოველდღიურ პრაქტიკად იყო ქცეული. დანერგილი იყო სისხლის სამართლის არაადამიანური პოლიტიკა. შეკრების თავისუფლებას ხელისუფლება სისასტიკეს უპირისპირებდა. დანერგილი იყო ეგრეთ წოდებული ელიტური კორუფციისა და ბიზნესის რეკეტის სისტემური პრაქტიკა. სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო და სხვა სამართალდამცავი სტრუქტურები ემსახურებოდა არასამართალს, არამედ ავტოკრატიას. არ არსებობდა მედიის თავისუფლება, ხალხს წარმოული ჰქონდა არჩევანის უფლება. ქვეყანას ჰქონდა სუსტი ეკონომიკა და მოსახლეობის 30% სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობდა. 2003 წლიდან 2012 წლამდე საქართველოს მოსახლეობა 125,000-ით შემცირდა. ხელისუფლებამ ქვეყნის ტერიტორიების 20% რუსეთს ჩააბარა. 30,000 ადამიანი კი დევნილად აქცია. მაღალი სტანდარტით არის დაცული ეკონომიკური თავისუფლება და საკუთრების უფლება. ქვეყანას აქვს ახალი კონსტიტუცია, რომელიც სრულად შეესაბამება საპარლამენტო დემოკრატიის საუკეთესო ევროპულ პრაქტიკასა და სტანდარტებს. ქართული ოცნება მიღწევებთან ერთად 10 წლიანი მართველობის დროს დაშვებულ შეცდომებზეც საუბრობს, თუმცა ამბობენ, რომ მთავარი პრინციპებიდან არასდროს გადაუხვევიათ. ამ ჭრილში კი აქცენტს სასამართლო სისტემაზე აკეთებენ, ყურადღებას სტატისტიკაზე ამახვილებენ და აცხადებენ, რომ მართველობის პირველივე წლებში იმატა გამამართლებელი განაჩენების რაოდენობამ, შემცირდა წინასწარი და ადმინისტრაციული პატიმრობის შეფარდების რიცხვი, ჯარიმისა და გირაოს თანხის საერთო ოდენობა. ზუსტად მახსოვს, რას წარმოადგენდა საქართველოს სასამართლო და როგორ იყო ამ შემთხვევაში სრულიად გადაზერილი ერთმანეთში ხელისუფლების სამიშტო, რომელიც უნდა იყოს რეალურად დამოუკიდებელი. გვაქვს ხელისუფლება, სასამართლო ხელისუფლება, რომელიც სრულად დამოუკიდებელია. ამ მიმართულებით რასაკვირველია, აქვს საქართველოს გარღვევა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ შემდგომი განვითარების პერსპექტივებს, შესაძლებლობებს და არეალსა და სივრცეებს. ვხედავთ ამას, რეალურად შეგვიძლია ამაზე მუშაობა და რეალურად ამაზე ვმუშაობთ კიდეც. ოპონენტების სახელისუფლებო პარტიას მართლმსაჯულების სისტემისადმი მიდგომას და სოციალურ პოლიტიკასაც უწუნებენ. იმ შეცდომებზე მიუთითებენ, რომელიც მათი თქმით ქართულმა ოცნებამ 10 წლის განმავლობაში დაუშვა. ყველამ ჩვენ ვიცით, რომ 10 წლის განმავლობაში ეს იყო არა ქართული ოცნება, არამედ ქართული ფიასკო. თუნდაც სტატისტიკას გადავხედოთ, თუნდაც არსებულ ვითარებას გადავხედოთ, ყველანაირად, ყველა მიმართულებით, იქნება ეს დემოკრატიის განვითარება, პოლიტიკური განვითარება, სოციალური და ეკონომიკური განვითარება, ყველგან ვართ მინუსებში. საქართველოს მთავარი პრობლემა და თავის ტკივილი დღეს არის კორუფცია,
მიკერძოებული და კლანური სასამართლო, დარღვეული ადამიანის უფლებები და სამწუხაროდ გადაცლილი ქვეყანა. გამოწვევები რომ ისევ არსებობს, ამას არც მართველ გუნდში უარყოფენ, თუმცა ოპონენტები საპასუხოდ ამბობენ, რომ მათ დასაძლევად გუნდი მუდმივ რეჟიმში მუშაობს. დაფუძნდა ის პოლიტიკური ძალა, რომელმაც პრაქტიკულად საქართველოს უახლეს ისტორიაში სათავე დაუდო იმას, რომ ქვეყანაში უნდა იყოს ხელისუფლება, რომელიც პრიორიტეტულ საკითხად დააყენებს ადამიანს და ადამიანურ ღირებულებებს. და აქედან გამომდინარე დაალაგდება საშინაო და საგარეო მიმართულებები. ეს იყო ყველაზე მთავარი ამოცანა და ეს ამოცანა ქართულმა უცნობმა სხვა დანარჩენ წარმატებებთან ერთად შეასრულა. 10 წლის მთავარ მონაპოვრად ქართული ოცნება მშვიდობას და ევროპულ გზაზე მიღწეულ წარმატებას ასახელებს. ქართული ოცნების ხელისუფლება არის პირველი ქართული ხელისუფლება, რომლის დროსაც ქვეყანას ომი არ ჰქონია. პრაგმატული საგარეო პოლიტიკით, სერიოზული უსაფრთხოების გამოწვევების მიუხედავად, ქართულმა ოცნებამ განამტკიცა მშვიდობა და თვისებრივად აამაღლა ქვეყნის სტაბილურობისა და უსაფრთხოების ხარისხი. საქართველომ მიაღწია უპრეცედენტო წინსვლას დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე. გაიზარდა ნატო სტანდარტებთან თავსებადობის ხარისხი, ხელი მოვაწერეთ ასოცირების შეთანხმებასა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას ევროკავშირთან. მივიღეთ ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. მის საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის მიმართულებით ჩვენი თანმიმდევრული წინსვლის ლოგიკური გაგრძელება ოფიციალური განაცხადის წარდგენა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მისაღებად. შვიდობის პოლიტიკის ნაწილია ისიც, თუ როგორ ხედავს მართველი პოლიტიკური ძალა ქვეყნის გაერთიანებას. ქართული ოცნება ჩვენთვის ორ უმთავრეს მიზანშია გამოხატული. პირველი, ეს არის ერთიანი საქართველო, რომელიც მშვიდობიანი გზით იბრუნებს არამხოლოდ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონს, არამედ ჩვენს აფხაზ და ოს ძმებსა და დებსაც. ეს არის საქართველო, სადაც ადამიანებს აერთიანებს ერთმანეთისადმი სიყვარული. მეორე, ეს არის საქართველო კეთილდღეობის ევროპული ხარისხით, სადაც არც ერთი ადამიანი არ ცხოვრობს სიღარიბეში და ყველა ოჯახი ცხოვრების ღირსეული პირობებით არის უზრუნველყოფილი. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ამ ორი მიზნის მისაღწევად გუნდი ყველა პოლიტიკ თუ სახელისუფლებო რესურს გამოიყენებს. ქუთაისის კადეტთა ლიცეუმი მალე ქვეყანაში ერთადერთი აღარ იქნება. მომავალი სამხედროების პროფესიული სასწავლებელი აშენდება თბილისშიც. ტერიტორია შერჩეულია, სამუშაოები ახალი ლიცეუმის ასაშენებლად წლის ბოლომდე უნდა დაიწყოს. დედაქალაქში მომავალი კადეტებისთვის სასწავლებლის აშენების გადაწყვეტილება მთავრობამ მას შემდეგ მიიღო, რაც ქუთაისში სწავლის მსურველთა რაოდენობა აღმოსავლეთ საქართველოდან გაიზარდა. კიდევ ერთი სიახლე თავდაცვის უწყებას სპეცრაზმელებისთვის აქვს. მუხროვანში ძველი ბაზის ტერიტორიაზე ახალი თანამედროვე ბაზის მშენებლობა მიმდინარეობს. სპეციალური ოპერაციის ძალებისთვის მათ წვრთნაზე მორგებული ნატო სტანდარტების სასროლეთები, ყაზარმები და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი სპეციფიური სავარჯიშო მოედნები შენდება. მსგავსი კადეტთა სამხედრო ლიცეუმი პროფილით აშენდება ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, კერძოდ თბილისში. ქუთაისში მდებარე კადეტთა ლიცეუმი ქვეყნის მასშტაბით მალე ერთადერთი აღარ იქნება. სამხედრო სასწავლებელი, რომელიც ამ დრომდე მხოლოდ დასავლეთ საქართველოში ფუნქციონირებდა, თბილისშიც აშენდება. განვადებით მშენებლობის პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია მასშტაბური ინფრასტრუქტურული სამუშაოები თავდაცვის უწყებაში. სამინისტრომ დაიწყო რამდენიმე ახალ პროექტზე მუშაობა. მათ შორის არის სპეციალური ოპერაციების ახალი თანამედროვე ბაზის და კადეტთა ლიცეუმის აღმოსავლეთ საქართველოში მშენებლობა. საპროექტო სამუშაოები მიმდინარე წლის ბოლოს უნდა დაიწყოს. ლიცეუმის მისია კადეტებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება, თანამედროვე სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება და სახელმწიფოს წინაშე პასუხისმგებლობის გრძნობის ამაღლება. ყველაზე მეტად ალბათ ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქვეყანას დაჭირდება, ეს არის უფრო მეტი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე მომავალთაობა, რასაც თავისი შინაარსით და აზრით და თავისი ამოცანით კადეტთა ლიცეუმი უზრუნველყოფს და ამ ამოცანას წარმატებით ასრულებს. ქუთაისში მდებარე გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა ლიცეუმი დღევანდელი სახით უკვე 12 წელია არსებობს. ლიცეუმში ჩაბარების მსურველთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. 2021 წელს რეგისტრაცია 375-მა მოსწავლემ გაიარა, მათ შორის 124 აღმოსავლეთ საქართველოდანაა. დედაქალაქში, კონკრეტულად კი კწანისის რაიონში ლიცეუმის აშენების შემდეგ ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ კადეტის ფორმა სურვილისამებრ ქუთაისში ან თბილისში მოირგონ. კადეტს ლიცეუმი ეხმარება იმისთვის, იმაში, რომ ისწავლოს დროის მენეჯმენტი, ასევე დამოუკიდებლად ცხოვრება და მიერჩვიოს ჯანსაღი ცხოვრების წესი. ლიცეუმს ყავს არაერთი კურსდამთავრებული, რომელმაც სწავლა გააგრძელა საზღვარგარეთის სამოქალაქო თუ სამხედრო სასწავლებლებში. გაძლიერებულად ვწავლობ თითოეულ საგანს. აგრეთვე ჩვენ გაკვეთილებს გარდა გვიტარდება დაწყებით სამხედრო მომზადება, რომელსაც გავდივართ შესაბამ ცენტრში. ის აღჭურვილია თანამედროვე სიმულაციური სისტემებით.
თავდაცვის სამინისტროს კიდევ ერთი სიახლე სპეცრაზმელებისთვის აქვს. Სამუშაოების ფარგლებში გადაწყვეტილია მუხრომაში სპეციალური ოპერაციების ძალების ახალი თანამედროვე ბაზის მშენებლობა. ინფრასტრუქტურული პროექტი ორ ეტაპს მოიცავს. პირველი უკვე განხორციელებულია, შესწავლილია ყველა არსებული ნაგებობა, მოხდა შენობების დემონტაჟი, შედგენილია პროექტი და სრული რეაბილიტაციისთვის მომზადებულია გარემო. პირველ ეტაპში ჩართულები იყვნენ სპეციალური ოპერაციების ძალების წარმომადგენლები, რადგან ქვედანაყოფი სპეციფიკიდან გამომდინარე მათ განსაკუთრებული შენობა ნაგებობები ესაჭიროებათ. Მეორე ეტაპი კი მშენებლობას მოიცავს, რომელიც ახლო მომავალში დაიწყება. Ადგილზე განთავსდება საცხოვრებელი ყაზარმები, სასწავლო ცენტრები, განახლდება თანამედროვე ტექნიკური საშუალებებით აღჭურვილი სპორტული მოედნები, სასროლეთები, რომელიც სრულად უპასუხებს ნატო სტანდარტებს. იქნება მოწყობილი სასწავლო ცენტრი, სრულად განახლდება სპორტული მოედნები, რა თქმა უნდა, იქნება თანამედროვე აღჭურვილობით მოწყობილი, მიმდინარეობს სასროლეთების რეაბილიტაცია, მოწყობა იმისათვის, რომ ყველა სწავლებას მაქსიმალურად მაღალი დონით უპასუხოს აი ამ ინფრასტრუქტურამ. პრემიერ-მინისტრის ინიციატივა რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. Მომდევნო ერთი წლის განმავლობაში მშენებლობის პროგრამა თითქმის ყველა საჯარო უწყებას შეეხება. პროექტების განხორციელების პროცესში 20,000-მდე ადამიანი დასაქმდება. საინვესტიციო პროექტების ჯამური მოცულობა 2 მილიარდ ლარს აჭარბებს. სამუშაოების ძირითადი ნაწილის შესრულება დაჩქარებულად 2022-23 წლებში იგეგმება. ევროკომისიის მიერ საქართველოსთვის გადმოცემული კითხვის განხილვის მიზნით დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში უწყებათა შორის კონსულტაციები გაიმართა. შეხვედრა, რომელსაც მინისტრი ხელმძღვანელობდა, მიზნად ისახავდა ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის კითხვის დათმოვადებში შევსებას და სამუშაო პროცესის კოორდინაციას. საგარეო უწყებაში დღეს კიდევ ერთხელ განაცხადეს, რომ კითხვის საქართველოსთვის გადმოცემა ისტორიული ნაბიჯია ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე. შესაბამის სამსახურებს პრემიერ-მინისტრისგან მითითებული აქვთ, რომ კითხვი ეფექტიან და მოკლევადებს შუნდა შეიფსოს. შეხვედრა იყო საკმაოდ პროდუქტიული. Ჩვენ სამინისტროს მხრიდან შევეცადეთ ყველა იმ კითხვაზე, რომელიც შესაბამის უწყებებს ჰქონდათ, გაგვეცა პასუხი. Როგორც ცნობილია, პრემიერის ხელმძღვანელობით არსებობს ევროინტეგრაციის სამთავრობო კომისია. Ამ კომისიაზე ჩვენ განსაზღვრეთ ჩვენი შიდა სახელმძღვანელო კონკრეტული თარიღები და ამ თარიღების შესაბამისად ვართ ოპტიმისტურად, რომ საქართველოს შეძლებს კითხვის მომზადებას და ევროკავშირისთვის გაზიარებას. საერთაშორისო კინოფესტივალი პოლიტიკური ელფერით. ფესტივალი უკვე შეუერთდა რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს. წელს რუსული კინოდელეგაცია კანში არ დაიშვება. საფრანგეთის სანაპიროზე წელს კანის ფესტივალი უკრაინის სოლიდარობის გამოხატვას დაეთმობა. საიუბილეო ფესტივალზე ორი უკრაინელი რეჟისორის ფილმი იქნება ნაჩვენები, მათ შორის მაქსიმ ნაკონეშნის პეპლის ხედვა. ფილმი ტყვე ჩავარდნილ უკრაინელ ქალზეა, რომელიც სახლში ბრუნდება, რაც ირიბი მინიშნება დონბასის მოვლენებზე. Კიდევ ერთმა უკრაინელმა რეჟისორმა სერგეი ლოზნიცამ, რომელიც უკრაინის ნომერ პირველ დოკუმენტალისტად ითვლება, კინოფესტივალის წინა კონფერენცია ტრიბუნად გამოიყენა. ლოზნიცამ უკრაინაში რუსეთის აგრესია მეორე მსოფლიო ომში ადარა და მსოფლიოს კიდევ ერთხელ უამბო, თუ რას აკეთებენ ოკუპანტები მის სამშობლოში. სოფლიოს მნიშვნელოვანი კინომოვლენა საიუბილეო თარიღისთვის ემზადება. კანის რიგით 75-ე საერთაშორისო კინოფესტივალი რუსეთ-უკრაინის ომს გამოეხმაურება და კინომოყვარულები უკრაინელი რეჟისორების ფილმების ნახვა სპეციალურ ჩვენებაზე შეძლებენ. მაქსიმ ნაკონეჩნის პეპლის ხედვა და სერგეი ლოზნიცას ნგრევის ბუნებრივი ისტორია. თიზერები ჯერ არ გასაჯაროვებულა, ფესტივალზე უკრაინული ფილმების პრემიერა შედგება. ეს უკვე მსოფლიო ომია. ამორალური ამ სიტუაციიდან დისტანცირება და შორიდან დაკვირვებაა იმაზე, თუ როგორ კლავენ რუსი სამხედროები უკრაინელებს და ანადგურებენ ქალაქებს. მარიუპოლი აღარ არსებობს, მათ ყველაფერი გაანადგურეს, ყველაფერს ონლაინ ვგებულობთ. ეს ინფორმაცია კი აზიანებს ჩვენს ტვინს, მორალს. ეს ნგრევა მხოლოდ უკრაინაში არაა, ეს ჩვენს სულებშიც ხდება. კანის კინოფესტივალზე წარმოდგენილი ახალგაზრდა უკრაინელი რეჟისორის მაქსიმ ნაკონეჩნის პირველი ფილმი არის ახალგაზრდა ქალზე, რომელიც დაზვერვაში მუშაობს, ომში ტყვედ ჩავარდა და ტყვეების გაცვლის შემდეგ სახლში ბრუნდება. რაც შეეხება სერგეი ლოზნიცას, ის კონკურსზე ისტორიული ფილმით არის წარმოდგენილი, რომელიც გრევის ისტორიას ასახავს. ბედნიერები ვართ მასთან შეხვედრის შესაძლებლობა, რომ მოგვეცა.
d'aujourd'hui, mais célébrer également. Cannes Kinofestivali uertsdeba Rusetistvis datsasebul sanktsiebs. Festivalze ar daishvebian russi kinodelegatsiis stumrebi. Gamonaklisi ikneba Kiril Serebrennikovi, romelmats mshobliuri kveqana tslebis cin datova da Berlinshi tskhovrobs. Simboluria Serebrennikovis kinosurati Chaikovskis tsoli, namushevari, romelits mtavari programis monatsilea. Kavshiri maqs ukrainel da rus khalktan. Rusetshi uplebats ar aqt tsarmotkvan sitva omi. Es tragediaa. Așcara arom omi rusetma daițco. Mă regisori vardam kacrad vecina agumdegebi khalkhis khotsvas. Filmi Chaikovskis tsolze chemtvis zalian mishnolovania. Es mravalzliani kulevis da arachoulebriu guntan mushaobis shedegia. Oscarebizgan ganskhovebit, sadats Ruset-Ukrainis omi faktobrivat arts ki sheimchnies Hollywoodis varskhovebma sul sva molodinia Kannes kinofestivalze. Tavari jildostvis 18 filmi igzvis. Mat shoris aris rezhisor David Cronenbergis kino momavlis danashaulebi. Sajubileo festivals Michel Hazanavichusis komediuri kinosurati gakhsnis. Arasakonkurso filmebis sektsiashi vikhlavt film Elvis, romelits tsnobili momghelis Elvis Preslis tskhovrebaze. Rezhisorma Baz Luhrmannma gadaigo. Kannes 75 kinofestivalze nachvenebi ikneba aseve Josep Kosinskis filmi Sauketeso mstroleli Meveriki. Sadats mtavar rols Tom Cruise asrulebs. Elvis aram kholod Preslis istoria, aramed polkovnik Parkeris ambavia, romelsats Tom Hanksi ganasakhierebs. Mokharulebi vart rom vachvenebt kinosurats, romelits Baz Luhrmannis choul stilshia. Detalebi ar vici, tumtsa zalian varskvauri tsiteli khali chaikneba. Viggo Mortenseni, Lea Seydoux, Christian Stewarti da tavat David Cronenbergi. Kannes tradițional 80-ზე მეტი ქვეყნიდან ესტუმრებიან ფესტივალის 17 მაისს დაიწყება და სხვადასხვა სექციაში ასობით ფილმი იქნება ნაჩვენები. Მთავარი პრიზის ოქროს პალმის რტოს მფლობელი კი 28 მაისს დასახელდება. Ასე იყო დღევანდელი დღე 21 აპრილი და კურიერი 9 საათზე. კურიერის დასრულებისთანავე თქვენ გელით კურიერი პიესი. ჩვენ კი დღეს ამით ვასრულებთ მუშაობას. ნახვამდის. ნახვამდის.